შეგიძლიათ წარმოიდგინოთ როგორ მოვედი ამ შენობამდე. Როგორ გამოვედი საერთო სახლიდან, მივედი ტრანსპორტამდე, ან საერთოდ რომელ თქვენის რომელ ტრანსპორტით შევძლებდი დამოუკიდებლად მგზავრობას, იმისთვის რომ მოვსულიყავი აქამდე. Გამომეარა ეს ქუჩები და მოვსულიყავი ბოლო თქვენამდე. Ალბათ არა. Დიდი სიამოვნებით გავხვდებოდი არქიტექტორი და ეს აზრი გამიჩნდა საკმაოდ ჩამოყალიბებულ ასაკში. 22-23 წლის ვიყავი, როდესაც უკვე ვაკეთებდი იმას, რაც ძალიან მიყვარს და მსიამოვნებს. Რამოდენიმე ფოტო გამოფენის ავტორი ვიყავი და მუშაობდი ჩემთვის ძალიან ძვირფას პროექტზე. Თუმცა გვიან დავიწყე შენობებზე დაკვირვება და სოსხანეთ აღვიქვის სივრცე. Და მეხუთე რომ შენობა არ იყო მხოლოდ ის ადგილი, სადაც მიწევს ცხოვრება ან ყოფნა. Ძალიან სხვა სხვა თვალით აღვიქვის ყველაფერი და კიდევ ერთი რამ რის გამოც მოვინდომე რომ გამიჩნდა სრულმყოფილი არქიტექტორი ეს იყო საშუალება იმისა რომ შენ დააპროექტო და შექმნა შენობა. Შენობა, რომელიც იქნება ყველასთვის და შენობა, რომელშიც შესვლა არ არის რთული და ბარიერებით სავსე. დაახლოებით ბევრჯერ მიფიქრია ის პროცესი, როგორი არის, როცა მუშაობს არქიტექტორი, რამდენი რამის გათვალისწინება უხდება მას. თქვენ ალბათ იფიქრებთ, რატომ არ ჩავაბარე მე არქიტექტურულზე. Იმიტომ რომ გარემო, რომელშიც მე მიწევს ყოფნა, არის ბარიერებით სავსე. არც ერთ ქუჩაზე, არც ერთი საჯარო ტრანსპორტი არის ხელმისაწვდომი იმისთვის, რომ დამოუკიდებლად შევძლო მისვლა. ქუჩაში ვერ სადვე შეხვდებით პანდუს. თითქმის არც ერთ შენობას არ აქვს პანდუსი, მათ შორის ახალ დაპროექტებულსაც და მე ხშირად მსმენია რომ ეს დაპირებები რომ ახალი შენობა რომელიც აშენდება ამ შენობაში იქნება გათვალისწინებული ყველა ის დეტალი რაც მე არ შემიქმნის პრობლემას რომ მე მივიდე იქ სადაც მჭირდება მისვლა. Თუმცა სამწუხაროდ ეს ისევ არ არის. მე მინახავს ქალაქში ცდელობები თითქოს საჩვენებლად გაკეთებული პანდუსები რომ ჩვენ შენობას აქვს პანდუსი და შენ შეგიძლია მოხვიდე. მაგრამ ის არ არის გაკეთებული სტანდარტულად. თქვენ რო დაინახავთ ამ პანდუსს შეიძლება თქვიფიქროთ რომ აი ქალაქში გაჩნდა უკვე პანდუსი და ანა შეძლებს აქ მარტივად მოსვლას, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ესე არ არის. არასტანდარტულად აკეთებენ იმას, რაც კეთდება ხშირ შემთხვევაში. Да, а я хлеб мовдио, я мкуча замет сулахлахас гаакетес. Да винц акетებდა თვლიდა რომ გაითვალისწინა ყველაფერი. Ам შენობასაც აქვს პანდუსი, რომელიც ახალი არის. Რომელიც ამოსლა, ჩასლა რთულია. თუმცა ვინც გააკეთეს, ფიქრობს რომ პრობლემა მოხსნილი არის. Амитомат арчавабари архитектурзе, амитом ром ганатребис мигебац ки ам гаремоши ძალიან რთული არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანისთვის. Титан ეს სიტყვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე, მე ვფიქრობ, რომ гарема უფრო მსღუდავს მე ვიდრე ეს ეტლი. Амитом რომ гарема რომ იყოს ხელმისაწვდომი, მე შევძლებდი დამოუკიდებლად ყველგან მისვლას. მეგობრებსაც უკითხავთ ხოლმე რომ ანა არ გინდა რომ ელექტროეტრი შეიძინო, იმიტომ რომ გაცილებით გაგიმარტივებს გადაადგილებას, უფრო დამოუკიდებელი იქნები და გონიათ რომ არის ეს ელექტროეტრი, რომელსაც მე შევძლებ ყველგან მისვლას, მაგრამ კიდევ ერთი რამ, რასაც ის ვერ ხვდებიან, ის რომ გარემო აბსოლუტურად არ არის ყველასთვის. ანუ მე ამ გარემოში შევიძინო ეს ეტლი ვერც ერთ შენობაში ვერ შევალ, ვერც ერთი ტრანსპორტით ვერ ვიმგზავრებ და გარდა იმისა, რომ გარემოს გამო გარემო რომელიც არ არის ყველასთვის, ყველაფერთან ერთად გარემოს გამო ხდები სხვა ადამიანზე დამოკიდებული.
იმიტომაც ვერ ყიდულობ ელექტროექტს, რადგან სადმე რომ მომინდეს მისვლა, მჭირდება დაახლოებით ერთი, ეს ყველაზე კარგი შემთხვევაში, ან ორი ადამიანის ჩემთან ახლოს ყოფნა. ამიტომაც თქვენ ალბათ ვერ წარმოიდგენთ იმას, თუ როგორ მოვედი ამ შენობამდე, როგორ დავდივარ სამსახურში, როგორ მივდივარ იქ, სადაც მინდა ფოტოების გადაღება. Да, როდესაც ჩემს გამოფენებზე მოდიან ხოლმე, ამბობენ ხოლმე, აი, მოგვეწონ რაღაცა, თუმცა არავის არ გასჩენია კითხვა, ეს როგორ გადაიღე, აქ როგორ მიხვედი. უკვე რაღაცად გამზადებულ მასალას ხედავენ ხოლმე. მე ძალიან მიყვარს ნოდარ დუმბაძე. Да, მისი მარადისობის კანონი ჩემთვის ძალიან ახლოს არის. ამიტომაც ყოველი წლის 1 ივნისს მე და ჩემმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ, რომ იმ სივრცეში, რაც დღეს დარჩენს იურისგან, იყოს ერთი დღე, რომელსაც ყველა ბავშვი იქნება ერთად. იმ სივრცეში, რაც დარჩა ზიურისდან დღემდე, ერთი დღით გავაცოცხლოთ ის იდეა, რომელიც გვქონდა ნოდარ დუმბაძეს, რომ ეს ყოფილიყო ბავშვთა ქალაქი. Მაგრამ მე მინდოდა, რომ ის ადამიანები, რომლებიც მოვიდოდნენ 1 ივნისს და მოიყვანდნენ თავის ბავშვებს ზიურში გასართობად, მოეყვანათ ბავშვები და ეს ბავშვები გართობდნენ სხვა ბავშვებთან ერთად. მაგალითად, ისეთ ბავშვთან ერთად, რომელიც ვერ დადის ან ვერ ხედავს. ეს ერთი დღით ყოფილიყო სივრცე და გარემო, რომელიც იქნებოდა ყველასთვის. ერთი დღით ვახერხებთ ამ ყველაფერს და მე ძალიან მიხარია ხოლმე, როდესაც მიყვებიან, რომ მარიმ გაიცნო ნინო, რომელიც ვერ დადის. მაგრამ ისინი მეგობრობენ, იმიტომ აღმოჩნდნენ ერთ სივრცეში, თუნდაც ერთი დღით. რა მოხდება, რომ გარემო იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი და ამ გარემოს ქმნიან ადამიანები. Ам гаремос кмнит თქვენ და მეც. მე ჩემი მიუხედავად იმისა, არ ვარ არქიტექტორი და ვერ ჩავაბარე არქიტექტურაზე, ერთი დღით ვცდილობ, რომ ერთ სივრცეში მოვაქციო ყველა ადამიანი ერთად. თუ ვიღაცა ფიქრობს, რომ გარემოს შეცვლა არის ძით ფინანსებთან დაკავშირებული, ეს არის უბრალოდ ტყუილი. Да, ту титоули ადამიანი ფიქრობს, რომ მე ეს არ შემიძლია, ეს ეხება მას, ვინც მუშაობს მერიაში, ან ვინც არის არქიტექტორი, ესეც არის ტყუილი, იმიტომ რომ საკუთარი გარემოს შექმნა ელემენტარული ოთახიდანაც იწყება. თუ თქვენს ოთახში არის კიბე და თქვენ ელოდებით სტუმარს, რომელიც შეიძლება მოვიდეს ეტრით, თქვენ შეგიძლიათ, რომ ეს ოთახში შესასვლელი კიბე მოხსნათ და თქვენს მეგობარს პრობლემა არ შეექმნას შემოწმის დროს. მე მაინტერესებს, თუ გინდა თქვენ ისეთ გარემოში ცხოვრება, რომელიც არ არის ყველასთვის. იყოთ იმ საზოგადოების წევრი, რომელიც ფიქრობს, რომ გულგრილი არის იმ თემების მიმართ, რომელიც არ ეხება უშუალოდ მას. და მე ხლა გავალ და საინტერესოა თქვენ როგორ და რას გადაწყვეტ საკუთარ თავში. და როგორ დაიწყებთ და როგორ გააგრძელებთ გარემოს შექმნას.